გადავიწვიეთ ყოფა ამდენი მუშაობით. შეიძლება, ჩემო კარგო, შეიძლება. მე კი შენი ამა- მეც გადამწვარი ვარ, ოღონდ ვითი არ ვიცი. შენ რაღაც არ მეთქვა გადამწვარი რო ხარ სელენა. ხო, ჩართე თამაში ლევან. აუ, სელენა გადაგვივლის ეხლა ჩემს. მე რას გადაგმაიმე, მე ვაიმე დაიმე. არა, ივანე უშო. როგორ არის სელე? დათხდება მასზე, რო ის იყო ვინმეზე გარამიებული. ძალიან სუსტები ვართ ეხლა. მეგობრებო, აბა თქვენი იმედი და მეგობრებო, დამეხმარეთ. არა ვარ ახლა. სელენამ არ მომიგოს, უკვე 54 აქვს. რა იყო სელე, რამდენი კაცი გიყურებს, ეგრევე ამდენზე რო ავარდი. 500. მართლა? ხო. ახლა რო 500-ვე ლომი გამომიგზავნოს. 500 ლომი, უშ. რა თქმა გაცი აცივდა მან. 500 ლომი რამდენი არის მეგობრებო, გადაიან და მადლობა თამარა, მადლობა. შენდებოდი. მეგობრებო, ვალაიქოთ რა. თურქეთში პირდაპირ რო დავყვებოდი საოპერაციო მაგიდაზე. თლა დავაშლებიებდი თავს ქირურგებს და თავიდან ევიწყობდი. ყველაფერს დავიპატარავებდი იმის გარდა. რა ქვია, ემის გარდა, რა გეიგეთ ახლა ჩვენ ჩემო კარგო. რამდენი 500 ჯერ 150 უნდა გადავიშო. მადლობა მარიამ. 500 ლომზე ჩალიჩობს. მეგობრებო, ჩვენც დაგვეხმარეთ რა აქეთ რა. არა, დღეს. ხა? დღეს მეგობრებო, სელენას დასავე. სელენა გავარდა, გაფრინდა სელენა, გაფრინდა. ორივე ლოყაზე. აბა და მე ჯერ ისეთ გევასებათ. 75,000 დოლარი. Oh my god. ვაიმე მეყოფა თავიდან ბოლომდე. ვაიმე. თურქეთიდან ჩამოვალ კიმ კარდაშიანი, ოღონდ მაღალი. აი მე რატო არ მეშველა, ისევ ოთხ კაცზე რატო არ მითხარით ვინმე? რატო ჩემო კარგო და და ვაიმე ღმერთო, გიჟივით მომშივდა გუში. ღამე ხო? რა ჭამე? ღამეს გივს გავათენე. არ მიჭამია არაფერი, მოვითმინე. და დიეტაზე ხარ? გაორმაგება მეგობრებო, ხო. გაორმაგება. ხო, დიეტაზე ვარ. მადლობა. დედა, ეს 1000-ზე ავიდა სელენა, აუ, 1000-ზე ავიდა. მადლობა მეგობრებო. მე გითხარით გვათრევს მეთქი და. მადლობა მარია. არა, გდანში ვმუშაობ. პეტრუშკა, როგორ ახარ, ჩემო კარგო. მოვიდა პეტრუშკა. სელენა. მაია, დიდი მადლობა. მადლობა დიდი. ირაკლი, მადლობა. ლევან, მე და შენ ისი იმედი გქონდა გეხვეწები. სელენას ეხა სამივე რა თუ ვიცი, ეთამაშე. ქებლატაობდი კომენტარებში, შემოვალ ვითამაშოთო. ვის მიპლატაობდა ე? მე ხა არავინ არ მყავს, თორე ჰა. შეტადოღ. ეტო, როგორ ახარ? გენა რა გიდოდა მე რა გიდოდა დღეს არ მეყოთრევა რაც Hello. ყველა Hello my friends. Hello my და 1700-ია სელენას რა დაეწევა ეხლა. მადლობა გამოწერებისთვის ხალხო. გამომიწერეთ მეგობრებო 100,000 კაცზე მინდა ვერ ასვლა. გამოკეთდა სამწუხაროდ და ორშაბათს ფიზიოთერაპიას უწყებენ. რატო რა მოვიდა? აი ის ქონია ნერვის ანთება, ოღონ გართულებულად აქვს. რა სიძახი? აქა? ხო, უკან, ხო. დედა სად არა ვარ? ეგ ვისა გართულებაო? იოანეს. Merci ჯანომ. დედა სელენასთან ვაგებ წარეთ. მაგრად. გეუნები 1-3-ზე უნდა ვეთამაშოთ. იგივე გვაფრთხიალა სელენამ. რომ იგებდით მაშინ ხო კაი იყო. 3-1-ზე უნდა სელე როდის გიგებდით რა არ აქვს როის არ მიგებდით ხო? კაი. მე ხა ვფიქრობ, ქვემოთ ხო არ ჩავიდე და იქიდან ხო არ გავამწარო სელენა. აი იქიდან კი ხარ მაგარი. აქედან მანახე რა ხარ ჩემო კარგო. გოგო, ორი დღე არ მქონდა ჩართული ლაივები და ვაფშე არავინ აღარ შემოდის. არც მე არ მქონდა გუშინ ჩართული ლაივი ხუთაშორი. შენ ეხლა გამომწერები გყავს და შენი სასტავი შემოვა მაინც. მე აი იშვიათად მყავდეს ბევრი მაყურებელი. ვაიმე უღრმესი მადლობა მეგობრებო, ვაიმე დამეწვა გული, ლევან, კრისტი, ვაიმე დედაიე. ამის ყვიდა ვეღარ ამოვალთ აზი. ვაიმე მე ძალიან გრძნობიარე ქალი ვარ ზოგადად. სელენა ესე თბილად რატო გაცვი აცივდა მან? რატო აცივ აცივდა, კი და ტყუილა ვიყიდე კონდიციონერი, ერთი კვირა ხა ესე უნდა ეგდოს. ერთი კვირის მერე ისევე დაცხება და ჩავთავ. კონდიციონერი ვიყიდე ხა ხო და მეორედ, მაგრამ ბოდიში მესამე დღეს 20 გრადუსზე ჩამოვარდა ეგ რა ყია. და ბავშვობაში. მეგობრებო, ვალაიქოთ რა. რამე დამამშვიდებელი არა გა? მაგაზე და ვიდეო მაქვს მე ჩაწერილი ხა არ გვინდა ბევრი ქანჯვა და მანჯვა აქ. დამამშვიდებელი ვიყავი. რაღაცას ვუყურებ, ჩემს სიტყვებს იმეორებს. ნერვების მინდათ რომ ნერვები მომიშალონ, მაგრამ ვერ მომიშლით, იმიტომ რომ მე არ მაქვს ნერვები, ჩემო კარგო. 1 3 სელენა ამის დარდს არ უშვებს, ხო სელე? მაგის ამის იგი დარდი არ უნდა გაუშვა. ხო. მეგობრებო, დამილაიქეთ ჩემო სიყვარულებო და ჩემო სიხარულებო და ჩემო საუკეთესო ადამიანებო. ბავშვებო, ყველა გადმოვდივართ ჩემთან, ვინც სელენას ახართ და ვალაიქებთ ჩემს ლაივს. მე მაქვს ყავა და მედოგი. აჰა. ვანახება თუ გაქვს. შენ არ გაჩვენე. ესე იგი არ გაქვს. ისე მედოგს კი შევჭამდი. ქართული ნამსხვრები ყველაფერი მიყვარს. რომელი არ მიყვარს, იცით? ზანგის ქალი. მაგი არ მომწონს დიდად და კიდე. ვაიმე გახუთმაგება დამიგე. არა, თუ ზანგის ღიმილი. ვაიმე გახუთმაგება მაქვს მეგობრებო. აუ, იდეალი მიყვარს. მე სელენასთან მინდაო, იდეალი. იქ-ხუთია მეგობრებო, არ დამიფუჭოთ იქ-ხუთი. იდეალი მიყვარს, სნიკერსი მიყვარს, ნაპოლეონზე დონატები თუ გაქვთ გამოუშვით. კიდე აუ ძალიან ბევრი ზღაპარი მიყვარს ყველაზე მეტად. ზღაპარი. და გამიფუჭდა ის ხუთი. მადლობა მარიამი. ერთი ვარდი მინდა. ნერწყვი გარამის და. ნერწყვი გადამის. ერთი ვარდი მეც მინდა. აი მიშომ რა დალია ისეთი რომ ვეღარ გავაღვიდე, ვუზი არ ლაიქს ამდენი ხანი. ერთი ჟარონა და ნაპოლეონი შემიძლია მჭამო ერთი ჟარონა, მადარტის ნაპოლეონი. ვაიმე რო გამოვიძახები და რო უხრაშუნებდი მთელი დღე, მას ცოტა დარბაიზი არ იყო. ცოტა დარბაიზის მერე შემძიზღდა ცოტა ნაპოლეონი, მაგრამ მე სხვათა შორის იმას აქვს ძალიან კაი ნაპოლეონი რა. ვაიმე მადლობა დიდი. მადლობა. მადარტის ყველაფერი მიყვარს, მე რა მაშინ კაი იყო და ახლა არ ვიცი კაი თუ არ. გახუთმაგება იყო. იყო ირაკლი უღმესი მადლობა. ეხა ტორტები აქვს ძალიან მენა მადლობა. დავალაიქოთ ჩემო სიყვარულებო. გაორმაგება ჩაერთო მეგობრებო, გაორმაგება. ვიჩაგრებით მეგობრებო. ის ჩაქუჩი სელენასთვის რომ მოგერტყათ არა? ატარშო. ედოს შენთან. ეხა შენ მოგხვდება. კიდე ჩაქუჩი მინდა, ვერ ხედავ არავინ არ მყავს. რა იცი, იქნება და ვიღაცამ შე. ენა მადლობა, ვერაფერი ხედავ შენთან. ხუთი დაიდო? მადარტის სახე. ენა ძალიან დიდი მადლობა. ვერ დავინახე რა სწორი რა. მადლობა მემორიეს. რა მართლა კაი იყო მაშინ. ირაკლი უღმესი მადლობა. ენა! მადლობა დონატებისთვის. მაგათ. მადლობა. რა გენა ბიჭო? ვაიმე მიგებს. ვაიმე რა გვიტევენ მეგობრებო, ვაიმე მიგებს ლევან. სადახართ ჩემო მილიონერო მაყურებელო. ჩემი ის ლაივი ჭედავს? მადლობა ანი. არა. ჩემო ფულში ჩაქცეული. ჩემი ლაივი ჭედავს თუ რა ხდება ვერ აკრიგავ. დავიღუპე. ჩემო მეგობრებო ფულში რო ბანი სადახართ გო. მე აფერ არ მენაღლება, სულ ფეხებზე მგირია, მაინც სამზე ვარ. მართალი ხარ სელენა მე ხარ რო თქვა ბოლოში დავუწყავ. მეგობრებო. კაი ყოფილა წაგება კრისტი რომ აგებიებდი. ან მასე მიხაროდა მეც. ლევანი მე უფრო მეგობრებო ვალაიქოთ ლაიქ. როგორ არ მინდა ის ერთადერთი სახლი ჩავდო ბანკში და გაგამწარო. დიდა რა გავქნა? გვარჩადო გო? მაინც დავეციოთ ლევანის. ბანკის ვალს გამოვიტან და გაგამწარო. რატო ჭედავს ლაივი? გაჩე მე მოვთხო მე. ის ჩემი ლაივი ჭედავს? არა, მაგას ჭედავს. არა უშავს მეგობრებო, ხან წავაგებთ, ხან მოვიგებთ. მაგარა ლევანი მიგებს. მეგობრები არიან. ენა შენ გინაცვალე, მოვიგე? მოვიგე? მოვიგე ხო. არა, მოვიგე. შენ გენაცვალე. აა მესამედან გადა. გენაცვალე რა, საფო, საიდან როგორ რანაირად. და მაკა ისე მე ამოიგდა, ენა ამოიგდა. მაკა ინტერნეტი გიჭედავს. მადლობა, ჩემი ძმა. ჩართეთ თამაში, რა ყველა გაიჭედეთ. ჩვენ გავიჭედეთ? დედა იქეთ დაგვაბრალა. შენ იჭედებ, ძლივს მოვიგე ბიჭო, საფო. თავიდან გააგზავნეთ, თორე ვერ თავ. მოიცა? აჰა. ეგ არის. დაალაიქეთ მაინც სირცხვილია, რომ ესე სამარცხვილოდ ვაგებთ. ოცენა, მადლობა ძალიან დიდი რა. არა. ვაიმე არა არის საჭირო ხო გითხარი. აგება რატო არ? უხმესი მადლობა, ღმერთმა მილიონმა გაგიბრუნოს. ხან წააგებ, ხან მეიგებ, ხან წააგებ, ხან მეიგებ, მაგრამ შენ ერთ-ერთი ვერ მეიგე და აი. ხო და მაი მაგიტო ვამბობ. მაგ ცურაზე ხარ და მაგაზე იძახი ღმერთმა გაგახაროსო? არა უშავს. რა დამირტყა, ხო დამირტყა წერან კაცო ირაკლი. ამე ქუჩიდან ისეთ შუქშეულ აა მიჭედავს ბიჭო და ვერ ვიგებ რა ხდება. მადლობა ცოტნე. ინაზე ხო დამირტყა კაცო. Thank you. მაკა iPhone 18 Pro Max-ი რო გაქვს, რატო გიჭედავს, გეხვეწები? ინტერნეტი უჭედავს როგორ ჩანს. ბიჭო, ჩემიც ჭედავდა დღეს ძალიან. მე მგონი TikTok-ი ჭერ. 26 10000 ლაიქს ამიყვანეს. 20000 ელენა, რატომ მოიწყინე, რა ხდება? არა. არ მოვიწყინე, სელე შენი ვიდეოების კომენტარზე მე ლაიქ შოკში ვარ. მოყევი სელე რა ხდება, გოგო მანდეთ. რა კომენტარი დაწერე, რავი არაფერი. აი აგვიცივდა, მოწვიმდა ეხა საღამოს. მან რა შეიძლება? თუ თიყუშ ჭამს? მაგა თუ თიყუშ ჭამ თუ რა შვები? მოაჭამა თუ თიყუშ. გაფცვნის ხოლმე. თუ თიყუშ რაღაცა გაფცვნის ხოლმე. მადლობა ირაკლი, ერთი ვარდი მეგობრებო, კიდე ირაკლის მიეხმარეთ რა, ერთი ვარდი მეგობრებო. გაიხარა. ვარდი მინდა, მაგრამ აბა ვინ მინდა? მაკა. მაგებინე, ხო. გაკლა. მადლობა ნათ, მადლობა. აკი ნახე რომ შემოხვედი. ერთი ვარდი ხალხნო. გაიხარე ჩემო. კაი ვარ, კაი. ნეტა ორი ვიყო. მაგრამ არა ვარ ორი. გოგო, ერთმა შეგვჭამე და ორი რა ამბავია? აი მე კაი იქნებოდა ორი რო ვიყო. მადლობა მარიამ გახუთმაკებისთვის. ნეტა ვიყო ორი. ერთი აქ იქნებოდი. ზელა ერთი აქ იქნებოდი, ერთი მან, ხო? კი, მადლობა მარიამ, არა ერთ სამუშაოდ გოუშვებდი, მე დავждდებოდი სახლში. მადლობა რანდომია. იმას ორს ამუშავებს, ერთი ისვენებს. მე ვაგებ მეგობრებო, ვაგებ. მე სახლში ვიქნებოდი ზღვიმუშავებდა. მადლობა მარიამ. ე კაია. კრისტი ალბათ ფოთელიაო, რატოა ფოთელი? არა, ფოთელი არა, არა, მაგრამ მეგრელი ვარ. მუგოკო ძღაბი. მამკოტიკუა სელენა. ოჭკო მალიჭკო. მე ვარ ნახე ფოთელი. ნუ დაიწყეს ფრანგული ამათმა. დედა ჩემი იყო რა ფოთიდან. იცი? ბიჭო, რა იცი სელენა მეგრული? რავა არ ვიცი მეგრული. გოგო, იმერელმა საიდან იცი მეგრული? ვისწავლე აქანე. სიმღერას კი ვიცი, შემოგაგო მეგრულად და მიმღერია კიდეც და ესეთი მინდა მაგარ რაღაცეები. რეიტინგები მოხსენი ჩემი მეგრული სიმღერები. კი არ ვიცი დამჭირდებოდა. რა ქვია ერქვა იმ სიმღერას? კუჭოლი, რა ერქვა? მეგობრებო, ვალაიქოთ რა. კუტოლი, არ იცი სიმღერა? აა, ხუტოლი. ხუტოლი, ხო? მაგას ვღეროდი. ხუტოლი. დამამატებო, რანაირად ყველა მალაიქეთ, მეგობრებო, ყველა მალაიქეთ. დათვი მადლობა, შენ ცირად მშვიდობიანი ღამე და ძალიან დიდი მადლობა გვერდში რომ ეტექი დღეს საღამოს. დათვი გამოუშვი, დათვი. ვის უნდა დათვი? მე. მე მინდა. აი ახლა ბოლო წუთზე რომ მოვიგო უცებ, ხო ყველას გამოვაშტერებ. გენა, შენ ხო მაშინ გავა. აუ გენამ რომ გამოუშვა, ის დათვი რა ლამაზი იყო ეს. 10,000 იღებს, ხო, თუ რამდენი? მაგენა მარტო შენ გიგზავნის დათვებს. ჩემთან აბა 1-3 ვარდია გამოგზავნილი მარტო. მაგა შენთან გამოგზავნია რამე? კი. აა სათვალეები. დედა რა მარტო სათვალე რო დაიმახსოვრე, რამდენი ჟირაფია გამოგზავნილი? ჟირაფის. იმას ჩამოწერილი აქვს, ხო იცი, ჩემი საჩუქრები ვინ რა ვაჩუქა და როგორ. აი ბლოკნოტი. ის თურმე რა ვერ გითვლის, მაგა. ბლოკნოტში ვიწერ. ბლოკნოტი დადის. გო თურმე რა ვერ გითვლის, გო რა ვერ აქვს. აი ესეთი ბლოკნოტი მაქვს რა და ყველა სტრიმერებს ვიწერ ესე. დედა. მეგობრებო, ვალაიქოთ რა. გოგო, ჩემი დრო აღარ მოვიდა? უკუნა ეს ალაიქე მიშველე. მაკას ბუღალტერი. რატომ მიმატოვე, რა დაგიშავე, აი რა დაგიშავე. უკუნა ჩემთან მოდერატორი გახდა და მაგრა ბლატაობს. როგორ გულით მიგიღე ლიკუნა. ეგ იმიტომ რომ მე გავაბრაძე და შეთან მაგიტო გადმოვიდა. ვინ არის ლიკუნა, რატო გააბრაზე? რატო გააბრაზე ლევანი? რა გაუგებრობა მოხდა და. მე რა კაი გაუგებრობა იყო ჩემთვის? ხო კი, ხუთი ხელი მოგაგებინა. მეგობრებო, ვალაიქოთ რა, ცოტას და 150,000 ლაიქსია ვარ. მელოდი ხო? სანდრო, არა უშავს, ყველაფერი ხდება ცხოვრებაში. ცხოვრებაში არაფერი გამეხარდებოდა. მოვიდა ცხენზე ამხედრებული პრინცი. სანდრო, მე შენზე ვგიჟდები. უნდა დამეხმარო სანდრო, თორე ძალიან მაქრევენ. სანდრო დაეხმარე. მე და კრისტი ერთად ავართ. გატყუებს. ჩემ თავს გაფიძებ, კაი სანდრო რა. კაცის ალერსია. აი მე მეგონი სანდრო იმაზე. ქალის ალერს თუ კაია. კი ეგრეა. გენამ დაგიწერა სელენა? რაღაცები არ მოვასება ხოლმე ადამიანში. სელეო, შენს დაგერწყამდი დათვს, მაგრამ ლევანის ეწყინებაო. კაი, ჩემო კარგო, რა საჭიროა. ორი ვარდი მინდა მეგობრებო, ორი ვარდი. გინდა კაია. მადლობა მარიამ. სანდრო ვარდი მაინც ჩემი უსზე გეყვეწები. იმას რა ტყუილად გავოხარდა სანდროს მისვლა, იმე ყველაფერი უთხრა, მიყვარხარო და რა. არაფერი აღარ. აგე? ორი ვარდი. ერთი ვარდი გაქვთ ვინმე. აჰა, всё, მომაყარეს ვარდები. Thank you. აა მე მეორე ვერ შევავსე. მადლობა დიდი. მეორე ვარდი არ ამყავს დამწყელი მეორე ვარდის არაფერია. აი ესელე მიყვარხარა. აუ, გენა. მადლობა სანდრო პონჯიგისთვის. მადლობა მარიამ გახუთმაკებისთვის. ეხლა ნახე რას გვიზავენ. დიდი მადლობა მარიამ, გაიხარე, ჩემო კარგო, რატო არ გაახუთმაგა ის პირველი? რა არის, მართლა მადლობა მარიამ. ისტი შენს დაგიდეს? არ ვიცი, სანდრომ დადო ხო, მაგრამ არ ვიცი. მიდი იქნებ ვარდი მაინც გაახუთმაგო, ქრისტი. მაკა ვერ კითხულობ საკეთ კომენტარს. პროსტა დამიდო. იქეთ უნდა გადახუთო. აუ, რას იძახიან ჩემზე თუ რამე ცუდი თქვენს მითხარი არა, სელენ. მაკა როგორც ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე ხარო. დიდი მადლობა ჩემო ხარო. პროსტა დადო. ნახეთ რამდენ რატო აქტივდა თავი ლიკუნა? ხო. მე ვადი მაგა. იმიტომ რომ განიცდის მე მიმატოვა. აჰა. განიცდის. სელე, იონე კარგად რომ გახდება დავგეგმოთ ის. ეს იმედზე ვარ და შენ რას რევანში გვაქვს ასაღები. კი. აუცილებლად. მე და ლევანის. სამსახურისგან? მე შენამდე. რესტორნის სახები მე შენამდე. ო ცოტა მოიც ესა ივანე ეხლა მკურნალობს თუ რა პროცესშია? ორშაბათიდან იწყებს, ხო? არა, გადასხმა გაუკეთენ საავადმყოფოში. ის სასწრაფო განყოფილება. მადლობა გალაქსი ვარდისთვის. სანდრო მადლობას უნდა ფიზიოთერაპიას იწყებს, რომ გამოკეთდეს. იმედია ძალიან მალე კარგად იქნება რა. კარგად იქნება. ახალგაზრდა ბიჭია, ეგეთი რაღაცეები რა შეაწყო. მადლობა გალაქსი. მაგას უეჭველი გაუბერა. გაუცივდა. გაუბერა? ხო. გაუცივდა უეჭველი. გავკოტრდით მე და სანდრო. სანდრო ვინაა? სანდრო ჩემია. აა, კიდე გაკოტრებულა. დაგეწვა ხო? გული ახლა, პაინდიდან. სანდროს გავაყიდინეს ახლე. მაკა ცოტა შენთან მაინც მოხოდი ხალხი რა ხდება რა? სანდრო მოორჩხა თამაშის მერე რატო ისვრი ვარდებს? აერია რაღაც იმას. მეგობრებო, ალაიქოთ 150 ავიდეთ. დედა, შენ მაინც მილაიქე დედა. შენ თუ ტრაქში ბუზი გიფრინდება და მერე ბზუს იწყებს, რა ვიცი, აბა რა გითხრა. ჩემთან დაწერა. და მერე გადმოვიდა ჩვენთანო. აა, ჩემთანაც დაწერა, მაგრამ იმას აქნა, რა ქვია. დაიმუთა ეგრევე თავისით. ვინ არის ე ბიჭი? ვიღაცა არაბი არის. ბურდულ გამგებლიანი, აი შენ გითხარი ხარ. რაღაც შევიდივე. მოდი ლუი ჩემთან, მოდი, ჩემო სიხარული, მოდი. ბურდუ, შენ შეგიფრინა მთელი არაბეთის უი, ბუზები. მე სამოხოლოვა. ვინ ტრაქში ბუზი რო უფრინდება? მადლობა ცოტნე. მაგრამ შეიძლება რაღაცა ესეს წერდა და აინტერესებდა. ეგეთებს ყურადღება უნდა მივაქციო. გამარჯობა მე აინტერესებს. აუ, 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 მოიცა. რაღაცა რა მოხდა გო? ვინც მილიონერი შეუვიდა გო? მადლობა უყურე. ვისი ესე უყურებს იმენა ლიჯბი აუ აუ. აუ სელერამ რა გააძრო ეს. აუ აუ რომ ამუდავ თქვენ ხებით, ეგ მიყვარს. აუ X5 დადეთ პროსტა რა. საღამო მშვიდობის. მეგობრებო, ორი ვარდი მინდა, რა ვიცი, ვინმე სადმე თუ გიგდიათ, მაინც დააგდეთ, გაორმაგება რა რა იცი? სანდრო ვარდი მაინც მესროლე, სანდრო. მადლობა მარია, მადლობა თეა. მეორე ვარდს ვერ ვახსენებ. სანდრო, შენ მოგიკვდი მე. სანდრო, გითხარი ანგარიში მერე და რა დაგემართა სანდრო. ანგარიში გითხარი გავსთორავთ მერე და რამე იქნება. ნახე, ეს დამპლები ნახე. მარტო ქრისტის რატო დააჩაქუჩეს ე? ის რა დამპალია ნახეთ პროსტა. სანდროა? დედა მაჩაქუჩებენ, დედა მიშველე რამე. დედა X5 დაუდეს სელენა. დახუთმაგებისთვის. სანდროს ანგარიში უნდა დაუდოთ, თოძო არის ეხა. აი, რა ნახეთ ესეთი? ყველას მოხდა. ჩემთან რაღა გინდოდათ. მარიამ, ჩემი რამხელაზე მოხდა ბიჭო. რატო რა ხუთმაგებს ხოლმე პირველს? მადლობა დიდი მარიამ. გენა შენზე ვიდეოებია, სტორი არ გეყოფა. ყველას მადლობა, ძალიან გააქტიურდით მეგობრებო, საღო გემიცოლოთ. გაშვიდმაგება დადეთ ჩემთან. გაშვიდმაგება არ არის? მაკა დიდი ხანია ლაივში ხარ? ხო. ეს? აუ 1-2 საათნახევარზე მეტი კი იქნება. მადლობა ლენა. კაი ხანი. 3 საათზე მეტია. მართლა? ერთად არ შემოვედით მე და შენ? ლენა. რა აქ ხო აწერია რა 3 საათზე მეტი ყოფილი. პროსტა 3 დღე არ ვიყავით და მაგრამ უკან დავიხიეთ სელე მინდა გითხრა. აგე, დედაჩემმა გაქცა პასუხი სელენა. რაო? იტალიიდან ქვას ვერ ვესვი რა გავაკეთო და ახლოს რო ვიყო კი გავწიწნი იცოდეო. რატო გორას მერჩი? აბა მისი შვილი რო აჩაქუჩე რა გეგონა? გომი არ მიქნია. ლებს არ აღდამი. აი მადლობა კაცული ლიკონა ყველას გენა ყველას მადლობა ლაიქებისთვის რომ გენაცვალეთ. ჩემები რა. ეხა დავაყენებ ლომს იქ იმაზე რა, მიზნებში რო აყენებ რა, აბა ყურადღებით. სად უნდა დააყენო ეგ? აი მიზნები რო არის. სად არის? თავიდან სანამ ჩაქთა ლაივს არ იცი ეგა? მიზანს აკლია მე 3 ცალი მეგობრებო. მადლობა. გალერიიდან ტრაკიანი ძაღლი მინდა 2 ცალი. გამარჯობა ძმა. უი აგერაც არის, აქედან ეგენი შეგიძლია აპინო. 6 1000x გვინდაო და მოიგებო. კი, მართალი ხარ. ამა რა დამიწერა ბიჭო? რაღაცები ვერ წავიდეთ. აუ, ჩაუმუთიათ იმენა, ეგრევე ჩამუთეთ, ვეღარ წავიდეთ. ორი ლომი დავდო? დღეს TikTok-ს რა ჭირს, რატო ჭედავს ესე ძალიან? ხო, რაღაცა ჭირს. თამაშობს ეტყობა და ვეღარ ხარშავს, ამდენ საჩუქრებს. მადლობა ლენა. მეგობრებო, 109,000-ზე გავიყინე და აუ, ერთი ცალი მემბერი მინდა. რაღაცა მისა შევასრულო მისია, მემბერი მინდა, მესრულეთ. ერთი მემბერი. გიორგი, მადლობა. მადლობა გიორგი. შო შევასრულო ერთი მემბერი. შოთ, მადლობა, დარჩით ჩემთან ერთად და მოუგოთ ყველას. სელენა უკვე მარტო თვალებით გვეთამაშება. არა, იმან რაღაცა სათვალიერებ. გაჩუქრე. TikTok უნივერსამი ყოფილა 44000 45000-ია ეგ. 45000, 459. ნუ ყველაზე დიდი ეგაა ფაქტიურად. მეტროსთან და ფული უნდა აგო. ისე დიდი მადლობა. ჩემთვის არც არ უჩუქებიათ ეგ. მეორე აკაუნტი რომელზე? ისე დიდი მადლობა. TikTok უნივერსამი. ერთხელ უნდა გამოვშტერდე და ჩემ თავს უნდა ვესროლო ეგ. ერთხელაც არ დაურტყია ჩემთვის? არა. ვა. ის ლომი და შვილი ბევრჯერ ხო? ლომი და შვილი არა, ლომი მარტო. სად არის ხა ეგ? დაიდო? არ ჩანს და იქ უნდა აპინო. აი ხა მე უნდა დავდო ლომი. ყურადღებით იყავით მეგობრებო რომ ვსდებ. დაიდო? აზრე. აუ ეხა ვიღაცას რომ მიეჭიროს შემთხვევით. მეგობრებო, ორი ვარდი მინდა თუ შეიძლება თუ არ შეგაწუხებთ. გოდიში შეწუხებისთვის ორი ვარდი მინდა. არა, TikTok უნივერსალი უნდა დავაყენო, სიო. მეგობრებო, TikTok უნივერსალი დავაყენე, 45,000 უნდა, მეტი ეხა 45,000 არაფერი არაა. არაფერი არა. ყვაში. მადლობა იუსერ, კიდე ერთი ვარდი მინდა სხვა პიროვნებისგან რა თუ შეიძლება თუ არ შეგაწუხებთ. აუ თან გაორმაგებაში რა. მოვიდა. მაკას სახელს და გვარს უნდა დააჭირო ხელი და იქიდან გადახვა. ან 10 ცალი, უი 10 ცალი? თვითონ რა ვიო. 10 ცალი დააყენე? 800 არის, რანაირად. 800 ლარი ღირდა ლიტრი, ეხა რო დააჭირე? არა, 800 ლარზე დონატი და სელენას მოუგებ. არ ვიცი, სად უნდა შეიცვალო? $300 უნდა ლომს. რა ის TikTok უნივერსალი უფრო მეტი იქნება. მარია. 450. 450 ღირს ეგ. იუსერ, მადლობა. ცალი ხო? ანუ რა სხვადასხვა ფასებია, ხა ევროპაში ლომი 500 ევრო ღირს პირდაპირ რო იყიდო. მართლა? აა ისე ხო ყველა ქვეყანაში სხვადასხვა VPN-ით ფასებია. როცა ყიდულობო, მაშინ არისო იაფიო. VPN-ით ხო, მაგრამ ისე ყველაგან სხვადასხვა ფასები აქვს რა. იყოს, ელე იქნება მილიონერი შემოვიდეს. მილიარდერი და მილიონერი იქნება. მე VPN-ით ხო, აი ჩვენ ეხა მე რაც დავამოღამე აქ მასწავლეს VPN-ით ყიდულობთ ხოლმე კოინებს ვცვლით რა. აი ერთმანეთს ურტყავთ ხოლმე. მასწავლესო კი არ თქვა, ვინ ასწავლა. VPN-ი კრისტი მასწავლა, კრისტი. ყიდიან ქოინებს. არ უნდა გოგო რო თქვას, რა იცი რა ხდება. ანუ არიან ტიპები, ვინც ყიდიან ქოინებს. მაგალითად, ერთი 3000 ლარის ქოინს იყიდი 1000 ლარში და 1500 რატო ყიდიან? რა უჭირ? ფულის გათეთრება. ა დაჟე მასეც ყიდია. თეთრდება TikTok-ში. ძამით ჯგუფებიც რო არიან, საჩუქრებს რო აგზავნიან. აქ ან ხო, კი, იმას ვიზავ მაგას. აი კარტით ვერ დავამუღამე, კარტით კოინის გადაცვლა კი, მაგრამ კარტით ვერ დავამუღამე რა, როგორ ავიტიე. მადლობა იუსერ. მაგრამ კარტითაც ხდება რა. აუ, ემილიმ დადო დაიდო ლევანისთან, ეტა რა უნდა მაგება დადო ემილისგან ვაფშე არ ველოდებოდი ჩემი რა. რა მოხდა? იუსერ, მადლობა. ბიჭო, რატო კაი, გავედი ბავშვებო მე, კაი ი აბა სელე შენიც. რა შევხვდები? აი საღამოს გისურვებ. ბავშვებო, კარგად, კარგად. რა დაწერენ კუკლაი ამ წეხან? მაჩკაში რას გას ექსული თოით. აკლია დგამ ატყობერი. დავამიუთე. ხო, მეც დავამიუთები და დამიუთებული იყო. რაღაცნაირი ამინდი არის. აუ ისე ამინდი როგორ მოქმედებს ხასიათზე. აი ოდნავ რო წვიმს რაღაცნაირად ქთენ თავს ეგ ამინდი. უღიმღამოდ რო წვიმს. თვიური გაქვს? არა, წლიური მაქვს. თათია, როგორ ახარ? მადლობა. წლიური მაქვს, ჩემო კარგო. სტეისიმ გამოგიგზავნა ვარდები. სტეისი კი და სინტია ქვია მაგას. მე დავარქვი სინტია. სინტია, ჩემო კარგო, როგორ ახარ? ხო გივლის დედა შენი კარგად? სტეისი სინტია. აი, მიგო მაგი ვირთხა თუ ზაზუნა არის. ვირთხას გავს, ვიდრე ზაზუნას. თან დიდი არის. აუ მე მომწონს შინშილა რო არის. მამე რა ზოყორელი არის შინშილა. შინშილა და კიდე მინდა ის მყავდეს. კაკადუ თუ რაც ქვია, მაგას რო ლაპარაკობს, თეთრები რო არიან. თეთრები ოღონდ თეთრები ძალიან სასაცილოები არიან. საჭმელს ვუკეთებ და ელოდება, თაგვია, მაგრამ ისეთი არა. ბრიუსელში რო ხედა ქუჩაშიო. ვამი აგერ ჩემ წინარ დილით ხანდახან ხედავ ხოლმე გამოვარდება ერთი ვირთხა იმხელა არის. მაგრამ მე არ მაქვს გართულება ეხა ზოიკო მაგარია კიდე. ზოიკო? როგორ ხარ კარგად ჩემ? ანუ უცებ რო გამომიხდეს შემეშინდება, მაგრამ თუ დავინახე და ვხედავ, ისე არ შემეშინდება, თუ არ გამომეკიდა. იცი არ ვირთხება გამოკიდება ნეტა. აი მაგას სტეისის რო უკბინებს ან გაგაძროს მოკვდება სტეისიო. ხო, იმიტომ რომ ეგენი დაავადებებს ატარებენ და გადაადებს. დიდი თუთიყუში რომ არისო. აჰა. იმაში რო არის, რიოში რო არის მულტფილმი. არ გონი მართლა ოჯახიც გოგო და პატიოსანი და შრომელი და ყველაფერი ერთად საუკეთესო. ძალიან უაზრო დავარ. დავწმინდო მეთქი ყველაფერი დავხეხოთ, დავასუფთავო. იატაკი კარგად მოვწმინდო, მოვხეხო. გადამაქვს ზედ ყველაფერი აბსოლუტურად სტრესი კი მართალია ვიღლები ძალიან, მაგრამ მშველის, მაგრამ იქამდე ვერ მივედი რომ დავიწყო. ძალიან უაზრო დავარ რა, არაფერი არ მიხარია. რა გავაკეთო? მე მგონი დეპრესია მაქვს. დავიყალე აქ ცხოვრებით. დროც გავა, ხო, გაგის დრო, ეს როგორ გაამართლაო. აი ეხა და ეხა ზოდნა უფრო უკეთესად მაქვს. რა შედარება არის ღმერთო? შედარებაც არ არის. ფული გინდა და კარგ ხასიათზე მოხდ ეგრე. ვაიმე ფული. მე ვარ ფულისტი, ფული რომ მაქვს მართლა კაი ხასიათზე ვარ სულ. ყველა ადამიანი ეგრე არის. ქართული წმინდა მიწაზე დაიარები შენ დედა მოვტყან. ოი მე დედა. მაგარი წმინდა მიწა არის, არ დაგეკარგოს არსად. ბუბუსა და ბობო კი არა ბობო ქვია მაგას. ანუ წმინდა მიწაზე კაცები საკუთარ შვილებს აუპატიურებენ. მაგარი წმინდა მიწა გაქვს. არ დაგეკარგოთ საქმე დედა. აილენ ატაკი რას ნიშნავს? ანუ უცხო პლანეტელმა რო გატაკოს მაგას შემოკარგო. მაგას ნიშნავს. მიწა წმინდა უდავთ, მაგრამ ხალხს რა გითხრაო? ზუსტად. რაო. მე მგონი კაბა მომივა ორშაბათს. ჩემს ჯერ არ მაქვს ჩემოკარგო ჩამოსვლის უფლება. თორე როგორ არა, მინდა ძალიან. გინდა არ გინდა გენატრება მაინც რაღაცეები. თავისი სილამაზე აქვს. განსაკუთრებით მელამაზება ქართული ბაზრები. ბაზარში რო გახვალ, ძალიან მელამაზება იქაურობა. დასავლეთი ძალიან მელამაზება. ხო, სარმაზის მეზოკოს რატო გონია თავიო? რას გაუგებ მაი, ასეთი არის დედამიწა. ასეა მოწყობილი. ბაზრის უნდა გიჯდებიო და სნები რო ტრიალებსო, ვაიმე კი. ჩემ არისო პარლამენტარს ოჯელი გამოკრახელსო. პარლამენტარები რა აი ეგ მაშინ უნდა იყოს მთავრობის წევრი უნდა იყოს რომ ფულიანი იყოს. ოპოზიციას სადა აქვს დედა ფული? ჩამო ყველაფერს ლამაზ გაქვს ახლა რომ არ ამახინჯებდესო. ერთადერთი რაც ამახინჯებს თბილისს არის ჩამოძონძილი კორპუსები და ძირს დაყრილი ნაგავი, დანარჩენი არაფერი. აი ეგ კორპუსები არ მომწონს, აუ რო გადავიხედებოდი ხოლმე ფანჯრიდან ვაჟაზე რო ვიყავი, ხო? აუ ესე იგი მეგონა სადღაც აი როგორ შეგრძნება მქონდა, იცი სადღაც კომუნისტების დროში სადღაც ვცხოვრობდი. არ მიყვარს, აუ არა. მაღონებს, ზოგადად კორპუსები მაღონებს, არ მიყვარს კორპუსები. და ეს ძველებური კორპუსები ხო საერთოდ. მაგრამ ცოტა კაი არის. ბათუმში შეხედე დაუსრულებელი კორპუსები. ბათუმი ძალიან ლამაზი არის. ბათუმში ვიცხოვრებდი. რა ჯობია ჩვენს დასავლეთს, დასავლეთი ვაიმე. სადა დედამიწა ისე განსხვავდება აღმოსავლეთი და დასავლეთი ერთმანეთისგან, მარტო დასავლეთში როგორც გადახვალ, აი მინდორსაც, ტყეებსაც კი ეტყობათ, სულ სხვანაირად სიმწვანე არის იქ. აი სულ სხვანაირი სიმწვანე არის, ხეები გინდა, მინდორი გინდა, აი თითქოს ხას-ხასა არის ყველაფერიო. მე ესე ვხედავ ყოველ შემთხვევაში. ესე მოყვარხარ ძალიან. სხვა ფერია, შეიძლება ნაცრისფერია. ცაც და არ მინდებიცა. აქაც ნაცრისფერი არის ხო, ძირითადად, მაგრამ ძალიან ლამაზიც აქვს, იმიტომ რომ აი ღრუბლები არის ძალიან ახლოს რაღაცნაირად. გეგონება კიბე რო მიაყოდო, მიწვდები მას რა ქვია, ღრუბელსო. ძალიან ლამაზიც აქვს ბელგიას. ახლა ძალიან გაიხარე. მე ბრიუსელში საქართველოს უნდა დააბრუნდი არასდროს, როცა მოქალაქეობას ავიღებ აქ მაშინ. ვიდეოები რატო წაშალეო? რა მომბეზრდა და წავშალე. ჩემო კარგო. არა, ფასიანები გავხადე. ვაიმე დედა. ესე ხო იცით, ეგ ფუნქციაც არის, ფასიანი შეიძლება ვიდეოები გახადო. და რაღაც მე მგონი ერთი ვიდეოს ნახვა $3 თუ რაღაც აღარ. ბელგიელი მყავდა ექიმის საოცრად უმაგრესი ადამიანი. რაც ხსნი დიდად ბელგიელთან კონტაქტი არ მქონია, მე ვერ გეტყვი არაფერს. ძალიან გვიჯდები შენზე, აი ძალიან ჩემი იკონი ხარო, გაიხარე ჩემო კარგო. კი, ალექსანდრეტი. ერთი შესვლა მინდა ეპილაციაზე, ძალიან მაგრამ ძვირი არის, ქალო 350 ევრო ღირს. აი მთლიანად რო შეხვიდე, ყველგან რო გაგიკეთონ აბსოლუტურად. ერთი გადავლა. და საქართველოში იმპულსებით აკეთებდნენ და კაი არის, იმპულსებით რო აკეთებენ. იაფში გამოდიხარ უფრო. აქაც ძვირია. იმიტომ რომ იმპულსები, სადაც თმა გაქვს, მარტო იქ გირტყავენ და აქ არ აქვს მნიშვნელობა, მაგალითად ხელზე მთლიანად გაქვს თმა ხელზე თუ აქ-აიქ გაქვს. როგორ ესეთი მოდურიო? იმპულსები რაღაა? ანუ ის დარტყმა თვითონ. მაგით ითვლია. და კი ანგარიშებული. ღამის ჩემო კარგო, ტკბილი ძილი, მეც გავალაწე. ამიტომ ჩავარებული რომ ხარ 2021 წლის 21 აგვისტოს ჩავპარდე. ანუ ეხა გახდება 4 წელი, ხო? ჯობასა როგორ ხარ? კარგად როგორ ახარ? აქ ამ პროფილზე არ დამთაგო, ჩემო კარგო, მეორე პროფილზე დამთაგე, იმიტომ რომ აქედან არ მევნახო. ვიდი შეიძლება გაიხარე. 5 წლის მერე შეგაქვს განაცხადი, 5-6 წლის მერე. კი, 13 აგვისტო. სელენა წერტილი ბობო. 120 რა თქმა უნდა. კაი, წავედი მეგობრებო, ხამევშვიდობის თქმი. უღრმესი მადლობა, ბექა, უღრმესი მადლობა. მუა. საკას მომღერლებს, კაცო, ეხა და მას ნახე, ეგ ისეთი თემაა, ვიღაცა სხვისთვის რომ მოეთხოვა. ნახე, ყველა გვერდში დაუდგებოდა, მაგრამ მერაბი რაც საკეთებს ეხა და სადაც გადის და რამხელა მასშტაბებზეც გადის, ხო? ხალხი იასნა ვერ მიიღებდა ისე როგორც დაჭირდა. აი რა, კაი, წააგებს მერაბი ორ ხელს და ეგრევე მაგ ხალხი დაივიწყებს, როგორც აი მასზე მოხდა ეხა, რა ქვია იმ ბიჭს, გურამი ქვია, ხო? რა ქვია? არა, იმას ვერ შეადარებთ ისას, ელენა, მერაბი უკვე დროს ამაზეც სულ არ იყო, მაშინ გუის რა ქვია? ხო, მაგრამ ჩემპიონი არა. არავინ ეს რა რომანი რო არსებობდა, არც ერთი არ იყვნენ მაგები. კი, მაგრამ ჩემპიონი არავინ ყოფილა, მიხდი? რომანი და გიგა იყო პირველი მანდ. კი, იყვნენ ბრძოლობდნენ, მაგრამ ეგ რომანი გადაუარე ზემოდან და ზოგადად სპორტი ეგეთი არის. წლების წინ ქართველ ფეხბურთელებს დედას აგინებდნენ, სასაცილო მიმებს აკეთებდნენ. რა ვიცი, მე რეებს არ უკეთებდნენ და დღეს ეს რა ქვია, ვითომ მაგარი ქომაგები. ეხა რომანი რო წააგო გადაუარა მართალი. წააგებენ რამოდენიმეჯერ და всё დამთავრდა მორჩა. მაგათ შემთხვევაში ცოტა სხვა თემაა, ეხა ილიამ და მერაბიმ უკვე ჩათვალი ისტორია დაწერეს. ეხა რო სულ წააგონ, მაგათმა დაწერეს უკვე ისტორია. შომა დასაფასებელი. რა თქმა უნდა დასაფასებელი არის, კაცო, იმის აი ხო ეწევი შენ ზოგჯერ. დასაფასებელი ადამიანის შრომა ჩადებული სიმღერა. შენ ეწევა. დასაფასებელი ვერ ხვდები უბრალოდ. კი, პატარა მეწევი. ეს მე ისედაც არ მომწონს ეგ რაღაცა სპორტი ვერ. ეგ დილაკი რა? რაც ამონება უნდა მიიღოს ადამიანმა. ეგ არის მეგონი რომ გაასუფთავოს. როგორ ურტყამს ორი ადამიანი ერთმანეთს. მართლა ვერ ხვდები რა სიამოვნებაში. მაგრამ რანაირად თავი არ ეხსნება. მე ვერ ვიღებ მაგ. არა, თვითონ ასუფთავოს რაღაცნაირად. ოკეი. ხო მაგისთვის არის მაკა, მე ხა იქ უსის რომელია მითხარი, ამას გასუფთავება არ ჭირდება. ეგ წერტილები როა? არა, ეგ დილაკი როა? ეგ აიქოსი არ არის? ხო და რისთვის აქვს ეს? არა ვარ. განმანათლეთ, ვინც იცით. ბიჭო, რო აჭერ ხელს პროსტა გაჩვენებს რამდენზეა, ნახე. ჩემთან ეგ არ აჩვენებს, ჩემ ეხლა ეწევი და რო აღარ მოწევ, ამას რო დააჭერ, წერტილს გაჩვენებს რამდენზეა. მაგის გემო მე არ მომეწონა. როგორ ისეთი გემო? არა, ხანდახან ხა დახულ შენობაში ამას ვეწევი ხოლმე. სველი სიგარეტი რო დაგისველდება და რო გააშრობ და რო მოწევ მერე სირისტიანი სიგარეტის გემო. ნუ მე აქვს საშინელი. მეგობრებო, ვიაქტიუროთ რა გაგვარდეს. ლევანი 35-ზე ავიდა უკვე. ისეთი კაი სუნი აქვს. აიცადე, არა ჩვენთან ახლა ეგეთი ხარისხი არ არის. ვაიმე, ისე ცხელა რომ გავიგუდე. აუ, ისე შემეცოდა ის რომანი, რა დღეში ჩაარდა რა კაი ტიპი არის. იმენა ათრიეს მაგრად. აუ, რა უქნენ Facebook-ზე გადაუარენ ამ ბოძი. რომანი რა ხდება? ესე არა ვარ. რა მოხდა? ხო, წააგო გოგო, თან ძალიან ცუდ ფორმაში იყო და ძალიან ცუდად იმას იჩხუბა და Facebook-ში აი გადაუარენ კომენტარებში. ეგ მაგარი იცი არა ჯერ აი ხალხზე აი მაგ ხო რა. მართული იქნებოდა აი რომ მოეგო მაშინ ხო აიყვანდნენ რა მოხდა ანუ მოგება და წაგება რა. ვიცი რაზე გადაუარეს ძირითადად 37 წლის არის და რაღაც დროს მაგის ბრძოლა ტადი დაიძინე და ყველაზე ხარ ეგეთ კომენტარები იყო. კაცო რა სტიმულინი სენ მიწაში დგებენ. მაგათ. ახო ანუ ქართველებს ეგ ჩვევიათ რა, ანუ ზოგადად. თორე UFC მასაკი არ იცის რა. შეიძლება 40 წლის იყოს, მაგრამ დაანგრიოს ადგილზე. ეგეთ ფეხბურთი ხო არ არის ეხლა რომ ადრე მიატოვო. იცი მე რას ვამბობ, ანუ გულშემატკივარი რას ნიშნავს? მაგალითად, ეხლა მე რომ გულშემატკივარი ვარ, რა ქვია იმას ამ ილიასი, ხო მაგალითად. ილიამ რაც არ უნდა წააგოს, მე მაინც მისი გულშემატკივარი ვიქნები, ხო? რამ შეიძლება აზრი შემოწმები იყოს, ხან მოიგოს, ხან წააგოს ადამიანი. მაგრამ ესე არ ხდება, ხვდებით? ესე არ ხდება, როგორც ერთხელ წააგებს, ოკეი, ორჯერ წააგებს, თუ მესამე წააგოს, დამთავრდა უკვე მორჩა. მორჩა, ანუ აგებაც იმისია რომ მერე უფრო მეტი ჟინით მოიხოდოს და უფრო მეტი დადოს, ხო? არა, ისე ეგ ბიჭი ძალიან დასუსტებული იყო რომანი. მე მაგან წინაც წააგო, ნახე და ეგეც ხო დაემატა. იმიტომ რომ ეტყობა უნდოდა რომ ძალიან დაბალ წონაში ეასპარეზა. ხო და ძალიან დაკლებული ქონდა. იაკობ, მადლობა იაკობ. იყო. ძალა არა გაქვს, როცა შრები საერთოდ ძალაც არა გაქვს, გაიგე? ეხა მეც რო კვებაზე ვარ, ბოლო ორი კვირა ხომ კაცრად ვარ, ბოლო ერთი კვირა ვაფშე არაფერს თავი არ აქვს. და ესე სამსახურში შვებულებას ვიღებ, რომ ხალხის ვარჯიშის თავიც არა მაქვს. ანუ იდეაში ისე მიიღო ის წონის კლება ის რო აქვს, ხო იცი, პირსახოცებს რო იმაშვებიან, დღეში რო 7 კილოს იკლებდნენ ეგრევე. ფაბი რანაირ ძალიან დაიკრო და კარდიო დაუვარდა, კარდიო არ ქონდა ვაფშე. სითხე გამოყავდა მაგის ხარჯზე, ვაიმე. ანუ დღეში 7-8 კილო შეიძლება 10 კილო დაიკლონ დღეში. ვაიმე მეგობრებო, როგორ მათრევენ. ან პირიქით მოიმატო. როგორ გაორმაგება. მადლობა მაიკლ, ვაიმე უხრმესი მადლობა. კაი მაიკლ, თავიდან ნუ ჩაუკლავ იმედს ამ ადამიანებს მოგე. მაიკლ, ჩვენ რა გველბაყაყი დაგიკალით, რო არ Oh my god. ა რატომ ჩამეწვა გული? მამა მიწია, აი ასაკში ვარ და წნევა მამიწია ნერვიულობა. მაგა თავით პირველივე წამებზე დღეს გაგვანადგურეს ვაღიარებ რა. ხელს აღარ ვითვლი უკვე რამდენი მოგიგეთ. ძალიან ბევრი მოიგე. არა დღეს ეხა არც მე არ ვითვლი 29-ში დაითვალე, კარგად. ლევანი შეყვარებული ყავსო გიწერენ აქ. რაღაც ძალიან ხშირად მიწერენ მაგრამ რა. სიმპათიური რო ხარ? არ ძოლი არ ყავს ხო არ შვილი არ მომაგებინე თავისუფალი ხარ. სიქაჭირვება აქვს. როგორ მინდა დავამიწო ესენი და აღარ ლაპარაკობ. ის თავისი მეებში ლაპარაკობს მაინც. მაგარი სტიქიაში არის. რაიმე მადლობა დიდი. ხო, მე მაგალითად რომანდოლიძე ძალიან მომწონს. არის ეს მაიკლი ყველასთან. იური არის. რომანდოლიძე? ნამდვილი კავკასიელი მამაკაცი არის. ნაუ მე 0 ქულაზე ვარ, ჩემ ვიღაცამ სამი მაინც დამიწერა. აბა იგენ რაფერი პატარები არიან, ილია და იმ მეორე რა ქვია იმას? დაბლები არიან. ვაიმე სურათი ვნახე იმგენთან ხო კალათბურთელებთან ერთად ხო გადაღებული სურათი. ვაიმე ჰობიტები. მუხლამდე წვდებათ, ხო? ჰობიტები, ხო, ჰობიტი ის ჯადოქარ გენდელფი. მე რა ჯიგარი ხარ? ჰობიტი ეს. აი, რასაყვარელი ხარ, რო თქვი გელბაყაყიო გამოვიდა ტრაკიანი ძაღლი და. მე მინდა მოგეხმარო ისა, რა ქვია, მაკა, მაგრამ რით მოგეხმარო, აბა? ბიჭო, ის გამოვიდა, მოვის. აი, როგორ მესიამოვნა? სელენას ხო, დავინე. მაიკლი კაი ბიჭი არის. შენც გაგახარა რა გინდა? ლევან მარტო ცხოვრობო, გეკითხებიან აქ. არა, თუთიყუშთან ერთად და ქამელეონი მყავს კიდე. თუთიყუში და ქამელეონი ყოლია. გველი ხო არ ყავსო, მეშინია გველისო. ერთი გველი მყავს, მაგრამ ახლა ზერნაში არის. ვერ ვიტყვი ლაივში. ვინ არის? ღამე დიდდება ხოლმე, დღისით პატარაობდება. დედა. აი ესე იგრიხება ხოლმე. ღამე თუ დილის საათებში. რო იგრიხება ეგ არ არის კაი ამბავი. დარხეული აქვს. კანს იცვლის ხოლმე, ნო? ძალიან ცუდად ყოფილა იმის საქმე. ო. რა არის მეგობრებო, 6 ქულაზე დავრჩი. მე და ივანე ერთად ვარ. აი რა უჭირს. მეგობრებო, რა იყო? დაგვილაიქეთ რა იყო ბიჭო? 100 ქულაზე თუ არ მიყვართ, გაღიარებთ. იმენ 100 ქულაზე როდის ვიყავი, ვაფშე არ მახსოვს. რა როდის იყავი ბიჭო, დღეს თამაშებში ამდენ ქულაზე იყავი. ეს ვიყავი ბევრ ბაზარი არა, მაგრამ რაც თქვენ წაგერთეთ, აი სელენას და ივანს რაც ჩავერთე, იმის მერე მოვკვდი ენა. იქამდე თამაშობდი კარგად. ყველიანი მაკარონი მეძახის მოდი მჭამეო. მერე ჭამე თან. ო ლაიფი მახა ჯადო გაგვიკეთეს ამათმა ჯადო რო ვერ მოვიდა. არა მესმის მაიკ რასისულელი. ივანე ჯადოებს აკეთებსო გავიგე მე. გადავთხო მე მიყვარს ფილმი, ჭამე ფილმის ყურების დროს. ჯადისტი ყოფილა, ჯადისტი იოანე. ჩითავ საიძე ეგრევე უგზავნით თამაშს. ობა სენისევიორო. იცი რა ვიბო ხალხია ორივე და აი კუკლას ვინ აკეთებს? კუკლა უნდა გავაკეთეო იოანეს. და ის ნემს რო ურჭო. და ის 29-ში რო იმას იზამენ ხოლმე ნემს ვინათ. წინასწარ ხო იცით რო ლაპარაკობთ, მერე ცეკვა მოგიწევთ. სად უნდა შეურჩო ნემსი? სიმღერა და ყველგან უნდა დავარჭო. სის რომ მოგიწევთ მერე, წინასწარ რო ლაპარაკობთ. ეგ არავინ არ იცის ვის რა მე. არავინ არაფერს. რატო არ გამოდის ახალი კაი ფილმები? ნახოთ, მაკა შენ არ მიდიხარ ხვალ ვარჯიშზე? ხვალ ბოლო დღე მაქლევა. შეგულებაში გადიხარ? ჰა? შეგულებაში გადიხარ? სამი კვირით. ვაუ. მადლობა, კაი მეგობრებო, მე გავედი თქვენ გააგრძელეთ. აი იმას მოშიუდა. დიკო მადლობა ძალიან. ამე გავედი აბა ღამე. დიდი აბა სელენა არ გამო. დაიკარგო სელე 29-თვის მოემზადე. ოკეი, ოკეი, მანამდე ვითანახე კიდე. 29-ში უთხრათ ყველას და მაგარი მეგანს ვუყურე, მომეწონა მეგანი, კაი იყო. აუ რატო არ გამოდის ახალი ფილმი? ავწერ აბა რას ვიზა? ძალიან კაი. თვალებში ხანდახან მაკლდება, ხანდახან მისწორდება ხედვა, რა უბედურება ხედვა, რა უბედურება. სამში ვითამაშობ, ხო 1 2 ხელით და ეგ. 29-ში გვა მაკა მარტო დარჩა იოანე. ორი ერთზე არის. ორი ერთზე რატო არის? მეგობრებო, დამიდექით გვერდში, მეგობრებო. ეგ არ რატო ჩათვლი? ორი არ ადამიანი ვიცოდი რა. სელესთან და იოსთან ერთად თამაშობ მე და ლევანი. გასათხოვარი გოგო, ქალიშვილი. Wednesday-ს ვუყურე. აუ არ მაქვს ის ჩართული, რა ქვია. Netflix-ი და აქ მარტო 4 სერია არის დადებული. ნეტა აქ რამდენი სერია არის დადებული? ქართულად გახმოვანებული. Wednesday 4 სერია გამოს. 4 სერია გამოსული ჯერ, ესე იგი, ხო, ესე იგი მინახია. აუ, აქაც 4 დევს, ხო, მე თურქულად ვუყურე. ისე დიდად გავგიჟდით, ხო მოგატყუებთ, რო გითხრათ. პირველი უკეთესი იყო. 3 სექტემბერს გამოვა დანარჩენიო. ნეტა ერთად გამოეშვათ. მეც მაიკლ, მეც ეგ მაინტერესებს. ლეიდი გაგა მიყვარს. გაიხარეთ ჩემო კარგო. კაი, წავედი მეგობრებო, მაიკლ უხურმესი მადლობა, მეგობრებო, დიდი მადლობა, ტკბილი წელი. მომაგებინეთ. მეგობრებო, ორი ვარდი თუ ვინმეს გიგდიათ სადმე. მეგობრებო, ორი ვარდი მინდება, ორი ვარდი. დიკო მადლობა, ერთი ვარდი მინდა, მეგობრებო. მეგობრებო, ერთი ვარდი მინდა კიდე. მადლობა მონიკა, მადლობა. ცაღო შეავსე, ცაღო. მეგობრებო, ერთი ვარდი. ჩემო ოქრო. ეხლა თუ რამე გაქვს რო? ლევან, სტორიზე გავდოს, რამდენი ხალხი ნახავს ჩვენ სტორის, ხო იცი? ერთი ვარდი, მეგობრებო. გავავრცელოთ 29-მდე დრო გვაქვს. მოვამზადო ხალხი. იგა, მადლობა. ამერიკელებსაც ვთხრათ, რომ მაგ დროს შემოვიდნენ. მადლობა. რომ ხელა რაღაცა გრიჯეს იქით. სააყო? მიყვარხარ. არა, მე ამას დაინახავს პენსიონერს უახარებ. პენსიონერის დახმარებისთვის მე გავმაზე. ვერ გაიგებს. ხედავ. მაიკლ, გამარჯობა მაინც გეთქვა შემოსულიყავი ისე დაგეწერა. რა იყო? ბიჭო, ნერვიულობ ჩემზე რომ წნევამ არ ამიწიოს. მე დამარტყა ცოტა ხანში წინ. აჰა, შემოანათა. კარგად, შენ როგორ ხარ? 21-ში დამიგეგმე რა ლემარ თამაში რა ვინმესთან. მე რა დაგიგიმო TikTok-ის აგენტი ყო თუ რა არის? აი იმას უნდა გავწევრიანდე და დავაგეგმინო 21-ში. ეს ამსინე და მეტი კი არა. სად მომწერე? სად? არც კი ჩემს გვერდზე არც შემოსულ ხარ, არც კი დაგიწერია, თორე გაანათებდი. აი მაგას გაანათა, მაგრამ შენ ისე იყავი გართული რომ ვერ დაიწერე. არ დაუწერია. ვერ შეამჩნია შენ. არაფერი არ დაუწერია. აი ჩვენ ყველას ვხედავთ აქ. ყველა კომენტარი ჟირაფის გარეშე არ მინდა დასრულება დღეს რა. როგორ მიყვარს ჩემი ჟირაფი? ლოტატა კუ ძაღლი. არა, ლომი არ მინდა, ჟირაფი მევას, აი ჟირაფით რო ვამთავრებ ხოლმე ლაივს, მაგრამ მევასება, მაგრამ სად არის ჟირაფი და გაიწყო. აბა, მადლობა ნონა. მეგობრებო, მადლობა ლაიქებისთვის. ვიყავთ მაგრა დაგლოცავთ. ჟირაფზე მაგრა ვილოცები ხოლმე. მოდი, კიდევ ერთი. ცალ-ცალკე ვითამაშოთ ლევან. იცი შენიო დაავადება ცალ-ცალკე? ვიცი, მაგრამ მოდი ერთად ვითამაშოთ. აი ესე გამოვიდეთ და ეგ არის, всё, გამოდით დაეთანხმეთ და всё. მიდი დაჩართე ახლა ცალ-ცალკე. აი ახლა 2-1-ია ბიჭო. აი ცალ-ცალკე. ცალ-ცალკე. მეგობრებო, ბოლო ხელია, მერე მეც ვამთავრებ და აბა ჟირაფს ვინც ისვრის ჩემთან. ბოლო ხელია, მადლობა მაიკ ყველა. ხელი წავაგე აქამდე რაც იყო. 100 ქულას ვერ გავცი და პირდაპირ ჟირაფით დავამთავრებ რა. ესე იგი ვიფიქრე პენსიაზე რო გავალ მეთქი წელიწადში ერთხელ ავიღებ და იმ პენსიის ფული წავალ დასასვენებლად გოდა. ეგრე რო გააკეთო მოგიხსნიანო პენსიასო, იმიტომ რომ ჩათვლიან რომ შენ არ გჭირდებაო. ეგ რა შუაშია თუ ასაკს მიაღწიე საპენსიო? არა, ვაღწევ 4 წელიწადში. ხო. მაგრამ ისა რა ქვია, აი უნდა გამოიტანო ორ თვეში ერთხელ მაინცო, თორე ჩათვლიან რომ არ გჭირდება ის პენსია და მოგეხსნებაო. ანუ არა პირებ გამოიტანო არა რა. ეგეთი კანონია. როგორ არ მომცევე მონიკა, ეგრევე აუფრიალებ ჩემ პირადობას სხვირწილ. Magic Man. აბა ეხლა იქ ამაკლია 350, მერე შეიძლება 1000 ლარიც იყოს პენსია დავკარგო. აუზი და ფიტნეს და Thank you Ricardo. მე საპენსიას ხო, ანუ საპენსიას აქ მეწერება უკვე იქ აღარ საქართველოში. Hello, hello. გავსები ისე შევალ, ჯოხით შევალ. ერთი ვარდი მინდა მეგობრებო რა. მეგობრებო, ერთი ვარდი. ერთი ვარდი. მადლობა მაიკ. Thank you for. მეგობრებო, ერთი ვარდი გვინდა. ერთი ვარდი. ერთი ვარდი. როგორ მიხარია რომ ვაგებ. აგებ ჰოროსკოპი და ვერ ვიტან. Oh, Ricardo, thank you. Ricardo. Thank you. ოპა, ჩემთან გააქტიურდნენ. Thank you. ორი ესე არ ჯობია, აქ ესე ვჩანდე და ლაივში უფრო კაი გამოვჩე. ვიდრე თამაში ლაივში. Up to screen guys. ავაგე ძალიან ძლიერი იყო, ვერ მომაცარი ხალხი ის. 14 კაციდან გაორმაგება მაქვს მეგობრებო ჩართული. X2 არის. ვაი, რა ხილაზე გადაიქცა იქ. აი, რა ლამაზი არის. ცოტა დიდხანს მაინც ჩერდებოდეს ეს საჩუქარი. აი მაიკო გადაგვიარა მაკამ. ღმერთმა მილიონმა გადაგიღო. ისეთი მადლობა, ჯიგარი ხარ, დედაცვალე ჯიგარი ხარ, მადლობა. წიწილა. წიწილა. გაგახაროს მე ღმერთმა. გადამიარეს. კარგად ვებრძოლე, მაგრამ ვერ მოვასწარე ბოლომდე ხალხის ისა, იმიტომ რომ 2 საათი ადრე გავიგე რომ დაგეგმილი მქონდა და. ჯიგარი ხარ, ძალიან დიდი მადლობა. მე როგორ დამნაცდები ხოლმე რო ვიგებ? ჟირაფზე ძალიან ვილოცები, ძალიან დაგლოცავთ ჟირაფი. აუ ჟირაფის გარეშე როგორ უნდა დავამთავრო? 20000 20000-ები მაიკ. ძალიან დიდი მადლობა. 25000-ები სადღაც ეგრე რა. ძლიერი იყო, უმეტესი მადლობა. ძლიერი იყო. მეწევია. რას გეწევი მაკა 200? რას გეწევით მაკა, ესა ქვია 1000 ღე. არ გენდობით მე. გოგო მოიგო. სასტავი ყავს. გამომიდებს მერე დაიწყებს ლაპარაკს. ერთი ვარდი დაურტყით. მაკა დაიწყებს. მეგობრებო დაულაიქეთ. თითო ვარდი ჩემს სახელზე გაუგზავნე. უკან მიაგშევს. იაკობ, მადლობა. როგორ აი მე მოვიგოთ რა. როგორ მინდა ეხლა რა ჟირაფმა ის ფოთოლი შეჭამოს? ლევანიმ რატო შეჭამა ტვინი ჟირაფით? მაგით რო ვასრულებ ხოლმე ძალიან მევასება ეს ბოლო ხელია მაინც გავდივარ მერე და წაგისაღამო მადლობა შემომიარი ხოლმე გამიხარდება ჯიგარი. მაიკ, მადლობა დიდი. რა მე გადამეკიდა მაიკლი რა თქვენ ორივესგან მაიკლი წაოთ. მე რა დაუშვ და კიდა მუშაობ მაიკლი მაგიდან წავა პირდაპირ, ხვა ბოლო დღეა და გაუხაჭავ მუშაობას. მერე წავალ სახის პროცედურაზე. რაღაც სახე კარგად არ მაქვს ეხლა რაც ის ბიორევიტალიზაცია გავიკეთე. ბოტოქსი არ მაქვს მეგობრებო, არც ფილერი არ მაქვს. ნატურალ. აჰა, ბოლო წუთები ეხლა მაკას გადაურტყავენ. მეტი რაღა უნდა გადამიწყო, გადამიწყო. ავედი და იო გამეხარდა შენი ნახვა, შენ. მეც გამეხარდა, მეც ძალიან. მოგვანატრებ ხოლმე ესე თავს, მაო. ხვალ ჩემოვალ. ჩემო ხვალ? კი, ხვალ ჩემოვალ. ძალიან კარგი. ხვალ ამ კავშირის თამაში აქვს 12-ის ნახევარზე კიდე. დადები ვიდეოს რატო არ დაფლევან? ბიჭო, ისე დაუნიშნა არიან აგენტმა, რომ 2 საათი ადრე მორი გაიგო. მაინც ჩაწერე რაღა, ანუ მაინც დაგეხმარება, იმიტომ რომ ბევრმა არ იცის და ანუ არ უგდებს ბევრს იმას რა ქვია. კი მართლა ლაივებს. ანუ სტორში მაინც ნახავენ, ვინც სკროლავს, იმას მაინც შეხვდება. ნო დღეს გავიგე მე რა. ქართულს ეთამაშები ლევან? არა უცხოელია ვიღაც მაგარი ვიღაც რუსის ნაშამ თუ აზერბაიჯანმა მოუგო დღეს ლევანი. მაგარი მოხდელი იყო, მაგრამ ვებრძოლე რა, მაინც შევკარი ვიღაც ხალხი და ერთი კაცი ყავდა 28 ლეველიანი და მოგვიგეს. 20 ულიმიტო ყავდა. ხო, არის ეგეთები, იმენა ულიმიტოები ყავთ რა. და ხვალ ვაფშე საგიჟეთი არის, ვიღაც 35 ლეველიანია თვითონ. ხო. და 413 გამომწერიყავს. მაგრამ გარხეული მაქვს, კარჩა. არა უშვა. არ დავნახოთ. მიდი გამშვიდობიანი ღამე. მშვიდობიანი ღამე გამიხარდა. ასევე გაიხარე. და ჩვენი აბა ჰე. აბა ბედნიერად. აბა ჰე, ბედნიერად. კარგად. ჯიგარი ხარ. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო, უღრმესი მადლობა. ძალიან ცხელა და არ ვიცი როგორ დავიძინო.